გალატელთა მიმართ. თავი პირველი. პავლე მოციქული, არა კაცთაგან და არა კაცის მიერ, არამედ იესო ქრისტეს და მამა ღმერთის მიერ, რომელმაც მკვდრეთით აღადგინა იგი და ჩემთან ყოფი ყველა ძმა გალატიის ეკლესიებს. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩემი მამა ღმერთის და უფალ იესო ქრისტესაგან, რომელმაც თავისი თავი გადასცა ჩვენი ცოდვებისათვის, რათა ვეხსენით ახლანდელი ბოროტი წუთი სოფლისაგან ჩვენი მამა ღმერთის ნებასურვილით, რომელსაც ეკუთვნის დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიკვირს, რომ ასე მალე გადახვედით სხვა სახარებაზე იმისგან, ვინც მოგიწოდათ ქრისტეს მადლით. არ არსებობს სხვა სახარება, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომელთაც არეულობა შეაქვთ თქვენში და სურთ დაამახინჯონ ქრისტეს სახარება. მაგრამ თუნდაც ჩვენ ან ანგელოზმა ზეციდან გახაროთ არა ის, რასაც ჩვენ გახარებდით. შეჩვენებული იყოს იგი. როგორც უკვე ვთქვით, ახლა კვლავ ვამბობ, თუ ვინმე გახაროთ თქვენ არა ის, რაც მიიღეთ, შეჩვენებული იყოს. ახლა ადამიანებთან ვეძებ კეთილ ნებობას თუ ღმერთთან? თუ ვცდილობ ადამიანებს ვაამ, ისევ ადამიანებს რომ ვაამებდე, ქრისტეს მონა აღარ ვიქნებოდი. ხოლო გაუწყებს თქვენ ძმებო, რომ სახარება, რომელსაც ვახარებდი, არ არის ადამიანური. ვინაიდან მეც არ მიმიღია და არ მისწავლია იგი ადამიანისაგან, არამედ იესო ქრისტეს გამოცხადებით. რადგან ხსმენიათ თქვენ ჩემი წინანდელი მიმოსვლა იუდეველობაში, რომ სასტიკად ვდევნიდი ღვთის ეკლესიას და ვარბევდი მას, ვუსწრებდი იუდეველობაში მრავალ ჩემი ასაკის ხალხს ჩემს ტომში, ვინაიდან ჩემი მამების გადმოცემების მოშურნე ვიყავი მეტისმეტად. ხოლო როცა კეთილინება ღმერთმა, რომელმაც გამომარჩია დედის საშოდან და მომიწოდა თავისი მადლით გამოეცხადებინა ჩემში თავისი ძე, რომ მეხარებინა იგი წარმართთათვის, ყისვეროდივე თათბირე ხორცსა და სისხლს, არც იერუსალიმში ავსულ ვარ ჩემს წინამორბედ მოციქულებთან, არამედ არაბიას წავედი და კვლავ დავბრუნდი დამასკოში. მერე, სამი წლის შემდეგ ავედი იერუსალიმში პეტრეს სანახავად და 15 დღე დავყავი მასთან. სხვა მოციქულთაგანი არავინ მინახავს გარდა უფლის ძმის იაკობისა, ხოლო რასაც მე თქვენ გწერთ, მართალია და არ ვცრუობ ღვთის წინაშე. ამის შემდეგ წავედი სირიისა და კილიკიის ქვეყნებში, მაგრამ იუდეაში ქრისტეს ეკლესიებისათვის პირადად არ ვიყავი ცნობილი. მხოლოდ ის გაეგონათ, რომ კაცი, რომელიც ოდესღაც ვდევნიდა, ახლა ახარებს იმ სარწმუნოებას, რომელსაც წინათ ებრძოდაო, და ადიდებდნენ ღმერთს ჩემს გამო.